დღევანდელი მძიმე გეოპოლიტიკური ვითარების ფონზე წლევანდელი წელი საქართველოსთვისაც რთული და გამოწვევებით სავსე იყო. ჩვენი პრინციპული პოზიციის გამო, რომ საქართველო იცავს სუვერენიტეტს, საკუთარ სახელმწიფო ინტერესებსა და მშვიდობას თავისი ხალხისთვის, ჩვენი ქვეყნის მისამართით მთელი რიგი დაუმსახურებელი ბრალდებები მოვისმინეთ. მოგვიწია გავუმკლავებოდით არაერთ გამოწვევას და დავპირისპირებოდით იმ მასშტაბურ კამპანიებს, რომლებიც საქართველოსა და ქართველი ხალხის საუკეთესო ინტერესებით ნამდვილად არ იყო ნაკარნახევი. ამ გამოწვევების ფონზე კი სხვადასხვა ინსტიტუტებისა და ორგანიზაციების მიერ ჩატარებული კვლევები და ანგარიშები ადასტურებს, რომ მთლად და ობიექტურ მონაცემებზე დაყრდნობით მთელი რიგი მიმართულებით საქართველო არა მხოლოდ რეგიონშია მოწინავე, არამედ წინ უსწრებს ევროკავშირისა და ნატოს წევრ სახელმწიფოებს.